უფრო კონკრეტულად რთველის მიმდინარეობაზე საუბარს უკვე სოფლის მეურნეობის მინისტრთან ლევან დავითაშვილთან განვაგრძობთ. მოგესალმებით ბატონო ლევან. დიდი მადლობა რომ გადაცემაში მიიღეთ მონაწილეობა. ბატონო ლევან, რთველის მიმდინარეობასთან დაკავშირებით, რამდენად რეალურია ეს ფასები, რომელიც ჩვენ უკვე გავაჟღერეთ ეთერში? Absolutურად სწორი შეფასება იყო, მინდა გაგეთანხმოთ, რთველი მიმდინარეობს უხაროზოდ, მიმდინარეობს ძალიან წარმატებით. მიუხედავად იმისა, უნდა აღინიშნოს, რომ წელს განსაკუთრებით რთული კლიმატური პირობები გვაქვს ზოგადად საქართველოში, ყველა რაიონში, ყველა კუთხეში, მათ შორის კახეთშიც გვალვიანი პერიოდი გვაქვს, იცით თქვენ სამთვიანი გვალვაა, ფაქტიურად საქართველოში ნალექი არ მოსულა ამ პერიოდის განმავლობაში. ამის მიუხედავად, რაოდენობა წლის დასაწყისში იყო ძალიან კარგი ყურძენი, რაოდენობა საკმაოდ დიდია, 150,000 ტონას მაინც ველოდებით მიუხედავად ამ გვალვისა და როგორც თქვენ აღნიშნეთ, ფასები ძალიან მაღალია, კონიუნქტურა ძალიან კარგია. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ეს მოლოდინები გქონდა, მივიღეთ გადაწყვეტილება და ყოველთვის უსვამდით ხაზს, რომ სახელმწიფო არ უნდა იყოს თანამონაწილე ფასის მიერი სუბსიდირების, სახელმწიფო რეჟიმიდან უნდა გამოვიდეს, უბრალოდ უნდა გამოვიდეს ეტაპობრივად და ჩვენ ფაქტიურად დაგვიდგა ის მომენტი, როდესაც შევაფასეთ სიტუაცია და მივიღეთ აბსოლუტურად სწორი, ალბათ ჩვენი მხრიდან პასუხისმგებლობიანი გადაწყვეტილება, რომ ჩვენი დახმარება საჭირო აღარ იყო. მდგრადად მიდის რთველის ურთიერთობები, ანუ სრულად დაფუძნებულია საბაზრო ურთიერთობებზე იმ მოთხოვნაზე, რომელიც კერძო კომპანიების მხრიდან არის და სწორედ ამ მოთხოვნის სტიმულირებაზე იმუშავებს სახელმწიფო ახლაც და მომავალშიც და მუშაობდით ჩვენ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში, ისე რომ კერძო სექტორმა მთლიანად დააბინავოს ყურძენი, გადაიხადოს ის ფასი, რომელიც მევენახეისთვის იქნება სტიმულის მომცემი და შესაბამისად წარმატებული საბაზრო ურთიერთობები ყალიბდებოდეს ამ მიმართულებით. იმ გამოწვევას, რასაც გვქვია რთველი 2017 სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ფაქტურად ასე გამოდის, რომ წარმატებით გაართვა თავი. რა არის თქვენი პრიორიტეტი, ბატონო ლევან, ამ დროისათვის? ანუ რა მოსავალზეა საუბარი, რა მოსავალზეა გადართული უკვე სოფლის მეურნეობის სამინისტრო? კი ბატონო, ესე იგი ჩვენ ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც სოფლის მეურნეობის სამინისტროსთვის არის რა თქმა უნდა ყურძნის კულტურა, იმიტომ რომ ყველაზე მეტი რაოდენობრივად გვაქვს ზუსტად ყურძნის მოსავალი, შესაბამისად რთველი არის ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა, 150,000 ტონას ველოდებით, როგორც მოგახსენეთ. სხვა კულტურებში ჩვენ ამხელა მოსავალი არ აქვს, ხეხილოვან კულტურებში 100,000 ტონაზე ნაკლებია, როგორც წესი მანდარინი, ასევე ვაშლი, ატამი, ატმის სეზონი უკვე დამთავრდა. სხვათა შორის ამასაც მინდა ერთი სიტყვით გამოვეხმაო, რომ იყო ბევრი ნებათაღელვა, იყო საუბარი იმაზე ატმის სეზონი როგორ მიდის, მინდა გითხრათ უბრალოდ ორი ციფრი. შარშან იყო 5,700 ტონა ექსპორტირებული საქართველოსდან, ატამი წელს 11,000 ტონაზე მეტის ექსპორტი განხორციელდა, ფაქტიურად გაორმაგებულია ის საექსპორტო მოცულობა, რომელიც ატამთან დაკავშირებით ჰქონდა და თუ სხვადასხვა პერიოდში სხვადასხვა იყო ფასი, საშუალო შემოსავალი, რომელიც საქართველოს მიიღო ატმის ექსპორტით, გაცილებით მეტია ვიდრე იგივე გასულ წელს. ისე რომ ბევრი მიმართულებით ჩვენ გვაქვს, რა თქმა უნდა, დადებითი ტენდენციები და ეს რა თქმა უნდა აღინიშნოს, თუმცა გამოწვევები სოფლის მეურნეობაში ყოველთვის არის, სოფლის მეურნეობა სპეციფიური დარგია, უკავშირდება იმ კლიმატს, იმ კლიმატურ პირობებს, იმ გარემოს, იმ კონიუნქტურას, რომელიც სხვადასხვა ბაზარზე არის და რა თქმა უნდა, სოფლის მეურნეობის სამინისტრო ცდილობს, რომ ამას გაუმკლავდეს მაქსიმალურად წარმატებით. ბატონო ლევან, დაუბრუნდები ისევ რთველს და ფასებს, ყურძნის ფასებს. არ დაფიქსირებულა აქამდე მოსახლეობის მხრიდან, მეწარმეების მხრიდან პროტესტი, ეს ყოველი რთველის თანმდევი პროცესია? მე ვფიქრობ, რომ ეს ის ფასია, რომელიც მაქსიმალურად მოტივს უქმნის მევენახეებს, რომ მათი შრომა და ასევე ვფიქრობ, რომ მათი შრომა ასეთ პირობებში აბსოლუტურად დაფასებულია. ასევე ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ეს ფასი იყოს არა ხელოვნური, არამედ ეს ფასი ეფუძნებოდეს უბრალოდ საბაზრო მოთხოვნას და მიწოდებას. ამისთვის მზად იყოს კერძო სექტორი და სწორედ ეს პირობები უნდა შექმნას სახელმწიფომ და მე მინდა გითხრათ, რომ რამდენიმე წლის მუშაობის შედეგია ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ამას ეთქვა კარგი საბაზრო კონიუნქტურაც, მოცემულობები, რომელიც ჩვენ გვაქვს, მაგრამ არ შეიძლება არ გამოვიწყოთ ის მუშაობა, რომელიც სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში გაწია. სწორედ ეს არის ის მიმართულება, რომ ჩვენ რყევები, მიუხედავად საბაზრო კონიუნქტურისა, შევამციროთ ამ დარგში და მდგრადი იყოს და საბაზრო პრინციპებს ეფუძნებოდეს საბაზრო ურთიერთობები. რას გულისხმობ, რომ ჩვენ რა თქმა უნდა ავირჩიეთ და საწყისად ვთქვით, რომ
რომ ჩვენი ორიენტირება იქნებოდა ბაზრების დივერსიფიცირება, სხვადასხვა ბაზარზე ქართული ღვინის ცნობადობის შექმნა, იმისთვის რომ ამ ბაზრებზე ქართული ღვინის გაყიდვები იყოს მეტი და უფრო მაღალ ფასად. ქართული ღვინის გაყიდვები ახსენეთ ბატონ ლევან და ღვინის ექსპორტთან დაკავშირებით, როგორია ბოლო მონაცემები, ბოლო სტატისტიკური მონაცემები და ეს ბოლო მონაცემები რამდენად განსხვავდება წინა წლების მონაცემებისაგან? რას ელოდებით ამ სეზონზე? პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ ამ მომენტისთვის 60%-ზე მეტი ზრდა გვაქვს ჩვენ 60%-იანი ზრდა გვაქვს წინა წლის ანალოგიურ მონაცემებთან მიმართებაში. ჩვენი მოლოდინია, რომ წელს იქნება რეკორდული გაყიდვები ქართული ღვინის ბოლტებში გამოხატულია ხოლმე ეს რიცხვი და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დამოუკიდებლობის მერე ფაქტიურად 59 მილიონი იყო რეკორდი 2014 წელს, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ წელს 70 მილიონი ბოლტზე მეტის ექსპორტს ველოდებით საქართველოსთან. ამავე დროს აღსანიშნავია ის, რომ აქ ახალი ბაზრებია უკვე დაწინაურებული, მათ შორის სამხრეთ-აღმოსავლეთ აზია, სადაც ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან აქტიურები ვიყავით და ჩინეთი უკვე მეორე ადგილს იკავებს ქართული ღვინის ექსპორტის მიმართულებით. ანუ ეს ყველაფერი ზუსტად ის მუშაობის შედეგია, რაც ქართული ღვინის ცნობადობას უკავშირდებოდა ამ ბაზრებზე. ეს ცნობადობა პირდაპირ ასახულია მოთხოვნაში და პირდაპირ აისახება შემდგომ გაყიდვებში და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი დამოკიდებულია ასევე იმაზე, რომ ქართული ღვინის რეპუტაცია წლიდან წლამდე უმჯობესდება და ეს რეპუტაცია ერთის მხრივ შეგვექმნა და მეორეს მხრივ შეგვენარჩუნებინა. ბატონ ლევან, ქართული ღვინის რეპუტაციაზე საუბრობთ. ბორდოს ვიზიტი მინდა რომ შეაფასოთ პირდაპირ ეთერში, სანამ კიდევ ერთ მნიშვნელოვან საკითხზე გადავალ. რა შედეგები დასრულდა ბორდოში ქართული დელეგაციის ვიზიტი? რამდენად ცნობილია ბორდოში მიმდინარე ფესტივალზე, ღვინის ფესტივალზე საქართველოს როგორც ღვინის აკვანი ასეთი სტატუსი მიიღო და ქართული ქვევრიც დაიდგა ამ გამოფენაზე, მუდმივ გამოფენაზე, რომელიც ბორდოში მიმდინარეობს. კი ბატონო, მე ვფიქრობ, რომ ეს იყო ალბათ იმ წარმატების ყველაზე დიდი გამოხატულება, რომელზეც ამ გადაცემაში ჩვენ ქონა საუბარი, რაც ქართული ღვინის ზოგადად სოფლიოში რეპუტაციას თუ ცნობადობას უკავშირდება და ესეც რა თქმა უნდა არის რამდენიმე წლის დაუღალავი მუშაობის შედეგი, რამდენიმე სახელმწიფო უწყების, ასევე კერძო სექტორის, ღვინის წარმოებელთა ასოციაციის იმ ყველაფრის დადასტურება და დაგვირგვინება, რასაც ჩვენ ამდენი წლის განმავლობაში ვაკეთებდით, რომ ბორდოში სწორედ ღვინის სოფლიო ცივილიზაციის ცენტრში, ანუ ყველაზე მნიშვნელოვან საინტერესო და პროფესიულ პლატფორმაზე, რაც ღვინოს უკავშირდება მსოფლიოში, საქართველოს არის წარმოდგენილი ასეთი ფორმით და საქართველოს არის პირველი მიწვეული სტუმარი ქვეყანა სწორედ იმის დასტურად, რომ საქართველოში ჩაისახა, დაიბადა მეურნეობა, საქართველოს ღვინის აკვანია და ეს იყო ზუსტად გამოდმული ექსპოზიციის სათაურიც და ფაქტიურად ეს არის აღიარება იმ ყველაფრის, რასაც ჩვენ ამდენი წლის განმავლობაში ვაკეთებდით. იმ სამეცნიერო ინფორმაციის დადასტურებაც, რომ საქართველოს არის ზუსტად სოფლიოში ღვინის ცივილიზაციის შემქმნელი და ეს ძალიან მნიშვნელოვანი აღიარება გამოგვადგება კომუნიკაციაში, მარკეტინგულ კომუნიკაციაში, მთელი სამიზნე ბაზრებზე. აქაც უამრავი ვიზიტორი ნახავს ამ ყველაფერს, დაახლოებით 9 მილიონი ადამიანი და შემდგომში წარმოიდგინეთ, რომ მედია საშუალებებით, როგორც მასმედიით, ისე პროფესიული მედიით ეს ყველაფერი შუქდება სოფლიოს ყველა ქვეყანაში და ქართული ღვინის ცნობადობას ეს რა თქმა უნდა ეხმარება. ასევე ის, რომ ქართული ღვინო განსაკუთრებული კულტურული ელემენტების მატარებელია, ეს ფაქტურად კულტურის დიდი მემკვიდრეობის ნაწილია. ამის კომუნიკაცია ხდება ბორდოში და ზუსტად ქვევრის დადგმა, ესეც სიმბოლური ფაქტია, ეს მუდმივად იქნება იმის აღსანიშნავად, რომ ქვევში ღვინის დაყენების ქართული მეთოდი იუნესკოს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია და ესეც რა თქმა უნდა ის ელემენტია, რომელიც ჩვენ ძალიან გვადგება, ასერიკად გვადგება იმისთვის, რომ ჩვენი ღირებულებები მსოფლიოს. ძალიან დიდი მადლობა, მნიშვნელოვანია ის წარმატება, რომელიც ქართულმა ღვინომ კიდევ ერთხელ მოიპოვა საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან, თუმცა საინტერესოა რა წარმატებას მიაღწია სოფლის მეურნეობის სამინისტრომ აზიურ ფაროსანასთან ბრძოლაში. რამხელა ზარალი დათვლილია თუ არა ბოლო მონაცემებით, რაც ამ მავნებელმა საქართველოს, კონკრეტულად კი დასავლეთ საქართველოში ნათესებს და თხილის კულტურას მიაყენა. ესე იგი ძალიან აქტუალური საკითხია გეთანხმებით, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობა, როგორც აღნიშნეთ, არის ისეთი დარგი, რომელიც სპეციფიური დარგია, რომელზეც ძალიან მნიშვნელოვანი კლიმატის გამოწვევები, კლიმატური პირობები, ასევე სოფლის მეურნეობა პერიოდულად სხვადასხვა ტიპის მავნებლის და სხვადასხვა ტიპის დაავადების ფაქტის წინაშე აღმოჩნდება ხოლმე. ჩვენ გვყავს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ინვაზიური ახალი მავნებელი, რომელზეც საინფორმაციო საშუალებებით ხშირია საუბარი. სოფლის მეურნეობის სამინისტრო
უკვე 2016 წლიდან ჩართული ამავნებელთან ბრძოლის ღონისძიებებში, მიუხედავად იმისა, რომ სოფლიოში მწირი ინფორმაცია არსებობდა მავნებელთან ბრძოლის კუთხით, რაც კი შესაძლებლობა იყო, ჩვენ ფაქტიურად ამ ინფორმაციის თავმოყრა მოახერხეთ, დაუგეგმეთ შესაბამისი ღონისძიებები და ამ ღონისძიებებში ლევან, ფერმერები დასავლეთ საქართველოსთან აცხადებენ, რომ სოფლის მეურნეობის სამინისტრო და ზოგადად სახელმწიფო ამ პრობლემის წინააღმდეგ ბრძოლაში დაგვიანებით ჩაერთო. რამდენად რეალურია ეს ბრალდება ფერმერების მეწარმეების მხრიდან და რას ასუხობს უწყება აი ამ ბრალდებაზე? ნუ ეს ფიქრობ, რომ აბსოლუტურად უსაფუძვლად არაერთჯერ განვიცხადები ამის შესახებ, ეს არის დაგეგმილი ისე როგორც სოფლიოში ამის შესახებ არსებობს ცოდნა, ყველა ექსპერტული მოსაზრება იყო გათვალისწინებული და აღარ მინდა გავიმეორო, იმიტომ რომ ბევრი მაქვს ნალაპარაკები, ბევრი მაქვს ნასაუბრები იმაზე, თუ რა დონის ექსპერტები იყვნენ ჩართული ღონისძიებებში, ჩვენ მქონდა მონიტორინგის სისტემა და ამ მონიტორინგის სისტემით განახორციელეთ ღონისძიებები, უშუალო საველე ღონისძიებები, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ის არის და ამასაც ბევრჯერ ვიმეორებ, მაგრამ მინდა რომ ისევ მოსახლეობას მიმართო, ყველა ეს ერთობლივი ძალისხმევის გარეშე, ერთიანი მობილიზების გარეშე ჩვენ ამავნებელს ვერ დავამარცხებთ, ეს არის უშუალო თითოეული ფერმერის უშუალო პასუხისგებლობაც, რომ ისინი მავნებას ებრძოდნენ სახელმწიფოსთან ერთად. სახელმწიფომ და ფერმერებმა უნდა გაიზიანონ პასუხისგებლობა. ძალიან დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენი საერთო დრო იწურება. მადლობთ ყოველ დიდი მადლობა. მე მინდა ერთი რამ თქვა, რომ ჩვენ გავაგრძელებთ ღონისძიებებს მანამდე ვიდრე მავნებელი მიეცემა ზამთრის წილს, მომავალი წლისთვის და შემდეგი რამდენიმე წლისთვისაც გათვალისწინებულია ბიუჯეტში მავნებელთა ბრძოლის ღონისძიებები. ეს იქნება საკარანტინო მავნებელი, სახელმწიფო იქნება ჩართული ამ ღონისძიებებში, თუმცა მოსახლეობასთან ერთად და აქ ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი როლიც, რომ მაქსიმალურად მივაწოდოთ სწორი ინფორმაცია მოსახლეობას, როგორ უნდა ჩვენგან ამ მხარდაჭერას ყოველთვის მივიღებთ. ძალიან დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, ჩვენ გვექნება შედეგიც. ძალიან დიდი მადლობა. სოფლის მეურნეობის მინისტრი საუბრობდა ჩვენს პირდაპირ ეთერში. განვაგრძობთ